ხარე მაინც მოვიპარე ბოლოს და გამოიყვანე მოღალატე. დავით. სად მიდიხარ? მანდ არა ბიჭო, ასე. რაღაც ხდება. აღარ რაღაც ხდება. Ой, махаре, шеди, мизит базе. Шевит. Бзика как раз каргат арис. Абзан, ацхунов, ацхунов. Махарес, მოეწონა სამიანის დონეზე. აი სამი რე კარგად გაახსენდება. აი ისე მოეწონა იქ რომ. ჰა? აკოპილო აკოსტა ის ნახინმა. ჰა. ტბატბა არის. ეე. აი ისინი რომ დაამაგრეს. აი რაღაცები წუ წუ წუ. არ ყოფილა. ღობე. ო სასრაფო შევი. აზერო. Sorry, you got nothing like that. Quarterly party. What's going on? Sorry, you're a good person. I'm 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 Пиратский гахмонева. Ай, варга бунеба, ши, сет хмавур. Замазат гамоната. Ава, уэгрия маха. Видео. Радская ека ия. Эла фото эпсес гадавя.